dreis cronica ce cu avinul arscul obisnuit de verde, cu ilz gagat s-a numit amgerat, cu un obiectiv și m-am gândit la linia scrierea și ulida misi mețule profesionali mod ce cu ave, rezico roba kidze mohten, arscul avurit cu ilim mega și uscax naze venur vals și asruleps. Repetiție pe ce mi colega Anni Turgli și ulida istro. Saheli Nina, guarit scrierea și uli, profesia m-am gherali, asaki odzdat hutmeti. Mas როგორც მომღერალს ყველა იცნობს, 3 ოქტომბრიდან კი ნინა წკრიალაშვილი რთულ ილეთებში ასრულებს და მაყურებლის გაოცებას ცეკვით შეეცდება. Პროექტში მომღერლის პარტნიორი პროფესიონალი მოცეკვავე რეზიკო რობაქიძეა. Ამბობს, რომ მეწყვილეში გაუმართლა და რეპეტიციებიც მხიარულად მიმდინარეობს. Არის არაჩვეულებრივი ადამიანი მართლა. Წესიერი ალალი მშრომელი ყო ჩაღი, აი ყოველი წამის ფასი იცის. Მე პროფესიონალი თავის საქმის, უამრავი პრიზი აქვს, საქართველოს ჩემპიონია, კავკასიის ჩემპიონია. Ურთიერთობა არ გვიჭირს, პირიქით რაღაც ძალიან დამეგობრდით, ძალიან მეხმარება. Სულ მეგონა რომ ვერ ვიცოკვდი და არ შემიძლია უწუწუნებ და მეუბნება რომ შეგიძლია, თან აი შეგიძლია ესე მეუბნება და ნუ აი იმით რომ აი რეზიკოს მეშინია და ძალით მეცადინეობ, რა იქნება რა მაგამი. Tu ești o tizac strâm, arga mozdis, arga mozdis, ma opilde. Dar am asaros a robne, e dură, o tizac ma uit, hoor, promet, idam, e tiga, e tos. Șezul am adam, e mai isro, mokle pe rioci, când dați tipo, tau, stau și is. Mugami, e se rotcat, se pisro, ai siamone, se capi telezemosula. Concurentul garemoși concurenția și cergerobit vergrutnops. Movlenebs arustrebs da cekuit siamau nebasirebs. Ambobs rom mesame sezoni mak urablisatuiz gansak utrebit sa intereso ikneba. Ar uți scuheps rogor magram, mie martla ar makis momenti, ro, realurat concurenta, vi vart kala magram, ese ai hlois concurenta, ia da ese ucurat, hlela ești mai cvech mare bit, arcebe psuadzle, tu, da, zabuli harșen, vei rapa suer ca, da, pirikit moe și da, siamo nebauna mie, cum pala priscan. Ca ucer de bani, mi-am smer proiect, am deni sa interesu adamenis, ert sezon și tavis mokra, ro, tavis mokra, am deni adamenis, da. Sa kijeti, kneba, ai, atsmari, ți-i sramo, hteba, ra. Ფიქრობს, რომ პროექტმა შეცვალა, მიზანდასახული და აზარტული გახდა. ცეკვავენ ვარსკვლავებისაგან მხოლოდ დადებით ცვლილებებს ელის. Ცეკვასაც ვისწავლი ფიზიკურათაც რაღაცა უფრო ეს არის, მაგრამ ჯანმრთელობისთვის არის ძალიან კარგი, განწყობისთვის არის კარგი. Ახალი სიტუაცია, რაღაც ცვლილებები ძალიან კარგია ცხოვრებაში და გავრისკე და დავთანხმდი ეს და თავიდან ნანობდი რომ რატო დავთანხმდი. თქო და აი ხა ბოლო 3-4 დღე ცოტა რომ გამომდის უკვე ცეკვა. ეხა მიხარია და უკვე ჩავერთე და უკვე იმას ფიქრობ რომ აი მე პროექტში რომ აღარ ვიქნები, მე რამე შველებ. Ცეკვასთან შეხება აქამდე არ ქონია. Ოცნებობს არგენტინული ტანგოს შესრულებაზე და აქვს სურვილი სამეულშიც მოხვდეს. Ჩემი პროგრამა მინიმუმია რომ ტანგო ვიცეკო, თან სხვა ბევრი მიზეზიც არის ამის გარდა რომ მომწონს და ნუ პროგრამა მაქსიმუმია რომ სამეულში მოხვდე. Თუმცა სანამ ტანგო იქნება ცეკვავს ყველგან, შენობებსა თუ ღიაცის ქვეშ. Რა მომივიდა უკვე იცი, ბავშვი რომ მეუნება რომ დედა წყალი მომიტანიან, დედა კარტოფილი შემიწე თუ რაღაცა, მოვდივარ, ჩა-ჩა-ჩა-ჩა ესე მე. აი, ესე ცხდება ხოლმე. Პროექტის ერთ-ერთი მხიარული წყვილი 3 ოქტომბერს მეგაშოუს არასაკონკურსო დღეს ვენურ ვალსში ასრულებს. With a million dreams to fulfill and a matter of moments until the dance ends.